მოგესალმებით, ვიწყებთ განსემას ძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ქრისტინე ძიძიგური, როგორ ახართ? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. ბევრი გოგო ელოდება პრინცს ცხენზე. თქვენც ელოდებოდით ბავშვობაში? ხო, სხვათა შორის, ჩემ ბევრჯერ მკითხეს მსგავსი რამ, მაგრამ არ დაგიმალავთ და ყოველ შემთხვევაში ჩემი პრინცი თეთრი ცხენის გარეშე მოვიდა. პირდაპირ მეზობლად. მაგრამ აი გულწრფელად საერთოდ არ მიფიქრია. პატარა როცა ვიყავი, მეც მიყვარდა ესეთი ფილმები, მულტფილმები, ბუნებრივია, მაგრამ თითქოს ვიცი ახლა რასაც მეკითხები სწორედ, მაგრამ ეს არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში ჩემი ნაწილი ან რაღაც ინტერესის სფერო ან სურვილი. უფრო სხვათა შორის მე მახსენდება, როდესაც პატარა ვიყავი, მოდელობა მინდოდა. და ბალერინობა და ეს კიბეზე რაღაც ხალიჩას დავაგებდი ხოლმე სახლში და იქ ჩამოვდიოდი ეს მომენტი მახსოვს. ივანე ბაგრატიონი სად გაიცანით? ივანე გავიცანი ჩვენი საერთო მეგობრიდან რეალურად ფიზიკურად შეხვდით ჩემს მეზობლად. პროგრამად მოგიყვებით ცოტა. მე ვიყავი პარიზში, როდესაც დამირეკეს ერთად და მითხრეს, რომ ივანეს სჭირდება ქართველი მეგობრები და შენ თქვაც რამოდენიმე უცხოენებზე საუბრობ, ევროპული და ქართული მენტალიტეტის გესმის, ასე შემდეგ და ფიქრობ, რომ შენ შეგიძლია კარგი მეგობრობა გაუწიო და სხვათა შორის ჩვენ როცა საუბრობდით ტელეფონზე, როდესაც ვისაუბრეთ, მაშინ დავიწყეთ ფრანგულად საუბარი და ფრანგულ ენაში შენობითი თქვენობითი განსხვავდება, ხო? და ვესაუბრები თქვენობით და რა თქმა უნდა პატივისცემით განვეწყვეს სხვა მეტი რა უნდა ყოფილიყო და არაფერი უბრალოდ შედგა ძალიან ჩვეულებრივი საუბარი გაცნობითი და შემდეგ გავიდა გარკვეული ხანი, გარკვეული პერიოდი. მაშინ რაღაც Facebook-ს ვერ დავიმატეთ ერთმანეთს რაღაც დაბლოკილი, არ ვიცი როგორ იყო რაღაც ვერ დავიმატეთ მოკლედ და გავიდა გარკვეული პერიოდი, რამოდენიმე თვე და მწერს უცებ ტელეფონზე, რომ მე საქართველოში ვარ, რომ მაშინ იყო სარწმის მონასტერში და მოკლედ გაახსენდა ჩემთან მოწერა და საქართველოში ვარ და მიხსნი და ეს სარკმელიდან შუქი შემოდის და რა ლამაზია საქართველო და რაღაც სხვანაირი განწყობა ასე შემდეგ და ეს ის წელი იყო, როდესაც მე შობაზე ახალ წელს ვერ ჩამოვედი ჩემს ოჯახთან და მაშინ მე ვსწავლობდი სორბონას ფრანგული ენის სკოლაში და მქონდა ერთკვირიანი საგაზაფხულო დასვენება, რაც სამოდელო სააგენტოდანაც ერთი კვირა it was okay. და ვალაგებ ბარგს, როცა ეს მომწერა, რომ მეორე დღეს მოვდივარ საქართველოში და მეთქი, რაღაც it's funny, რაღაც მეთქი მე საქართველოში ჩამოდივარ ხო და მაშინ შევხვდეთ და თქვი avec plaisir და მოკლედ შევხვდით და ეს მომენტი ის იყო, რომ მან არ იცოდა მე საცხოვრობდი, სადაც გავიზარდე, ასე ვთქვათ, ჩემი სახლი არის ძველ თბილისში, რუსთაველთან, რუსთაველის ავენიუსთან ახლოს და მოკლედ იქ მოგეხსენებათ არის პატარა საოჯახო სასტუმროები, ძველი უბანი ისტორიული და იქ ქონდა პატარა სასტუმრო აღებული და რომელიც იყო ჩემს გვერდზე მეზობლად. ანუ ჩემი სახლის ნომერი თქვა თუ არის 52, ის ცხოვრობდა 50-ში და ქვემოთ რომ ჩავედით, რაღაც ისეთი მომენტი იყო მასწავლებელი. და იქიდან შემდეგ წავედით ვახშამზე, მერე ლანჩზე, მერე კიდევ ვახშამზე, მერე ლანჩზე, მერე სამი თითქმის გავხდი, მერე მესაღარ წავედი და ესე. მონარქია რო იყოს დღეს საქართველოში, ივანე ვინ იქნებოდა? მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩემი მხრიდან არ იქნებოდა ამაზე საუბარი. კონკრეტულ შემთხვევაში სწორი, თუმცა ბუნებრივია სამეფო ოჯახის წარმომადგენელი. ევროპულ სამეფო ოჯახებთან თუ გაქვთ ხშირი ურთიერთობა? დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ივანე არის სწორედ ივანე და ივანეს მამა, ის შემთხვევა, როდესაც ორივე მხრიდან, ასე ვთქვათ, სამეფო ოჯახის წარმომადგენლები არიან, მამრობითი მხრიდან ბაგრატიონები და დედრობითი მხრიდან ბორბონები, ესპანეთის სამეფო ოჯახის წევრები და ასე ვთქვათ, ახლონათეს საუბარში, ასე ვთქვათ, ეს ივანეს ბაბუა, ირაკლი ბაგრატიონ-მუხრანელი, რომელიც იყო ქართლის შტოს შთამომავალი. მოგეხსენებათ 1921 წელს სამწუხაროდ როგორც მოხდა ისტორია, მათ ისინი იძულებულები გახდნენ რომ დაეტოვებინათ ქვეყანა, ვინაიდან არ თქვეს უარი თავიანთ
როგორც იყო ყველაფერზე და შესაბამისად მოკლედ მოუხდა წასვლა ირაკლი ბაგრატიონ-მუხრანელმა იქორწინა ესპანეთის მეფის დის შვილზე მარია დე ლას მერსედეს ბავიერა ბორბონ და ეს ქალბატონი იყო როგორც ესპანეთის სამეფო ოჯახის წევრი, ასევე გერმანიის, ბავიერა ვიტელსბახების და ჰაბსბურგების ავსტრიის სამეფო, ასე შემდეგ საფრანგეთიდან ესპანეთი ორივე ბორბონები არიან შესაბამისად, თუმცა შორეული ნათესაობით რამოდენიმე ევროპულ სამეფო გვარს ენათესავებენ. ვისთან მეგობრობთ? გამორჩეულად ყავთ ვინმე ისე? გამორჩეულად ვინაიდან ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს, რა თქმა უნდა, მის უდიდებულესობა ესპანეთის მეფე ფილიპე მე-6-სთან. როცა ესპანეთში ჩავდივართ, იონე ყოველთვის ისინი ყოველთვის ნახულობენ ერთმანეთს. და ამას გარდა მონაკოს პრინცთან ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს მის კონკრეტულად მის ბიძაშვილებთან, ვინც მაგალითად საფრანგეთის იგივე ვინც ითვლება დღეს ასე ვთქვათ პირველ მემკვიდრედ, გერმანიასთან, ასე შემდეგ რამოდენიმე ევროპულ სამეფო გვარებთან. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტში მუშაობა ვინ შემოგთავაზოთ და რას აკეთებთ იქ ძირითადად? სხვათა შორის ეს უცებ მოხდა. მე გავიცანი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჩვენ გავუზიარეთ ჩვენი ხედვები ერთმანეთს. ვისაუბრეთ კი სხვათა შორის ნამდვილად. ვისაუბრეთ ბევრ სხვადასხვა საკითხზე, ბევრ პრობლემებზე, სავარაუდო გადაჭრის გზებზე, ასევე თორნიკე რიჟვაძე აჭარის ხელმძღვანელი, ვინც არის მასთან ერთადაც და მე მომეცა შანსი რომ თქვათ მემუშავა მათთან ერთად, რომელიც რო საერთაშორისო მიმართულება გაბარიათ. დიახ, სწორედ ზანდებით. საერთაშორისო მიმართულება და სერვისების ამაღლება და სერვისების ამაღლება ეს ჩვენი ყველაზე კიდევ უფრო რთული ნაწილი, ასე რომ თქვა და ძალიან ბევრია სამუშაო სერვისების თვალსაზრისით, ჩვენ საოცარი პოტენციალი გაგვაჩნია ქვეყანაში, სხვა შორის მე რაც უფრო მეტს მოგზაურობ, მით უფრო კიდევ მიყვარს და მომწონს საქართველო, ასე ვთქვათ. და მით უფრო მეტად ვაფასებ, იმიტომ რომ ჩვენ მართლაც გვაქვს ის უნიკალური ბევრი რამ, რაც ჩვენს ნიშას გვაძლევს სოფლიოში და ის მხოლოდ ჩვენი. აქედან გამომდინარე, სოფლიოში ზოგადად ტურიზმის სფეროს დივერსიფიკაციისთვის ზოგადად ყველასთვის საინტერესოა ახალი ადგილების აღმოჩენა და 21 საუკუნეში განსაკუთრებით ტურიზმი ძალიან საინტერესოა ყველასთვის. მოგეჩვი ხშირად ვამბობ ხოლმე ეს რაღაცას ტურიზმში, რომ ბევრს აქვს ნანახი პარიზი, რომი, ლონდონი, ეხლა ეძებენ უკვე ახალ მიმართულებას. რა თქმა უნდა, საქართველოს ჩვენც ვემზადებით. აჭარაში ვიყავი შარშან და ძალიან ხშირი იყო რუსული სიმღერები, რუსული წარწერები, მისაღებია ეს თქვენთვის? საერთოდ, როდესაც ჩვენი პოლიტიკიდან გამომდინარე, რაც არის გადაწყვეტილება საერთო პოლიტიკის, ბუნებრივია ამას აუცილებლად უნდა მივყვეთ. და ამას უნდა მიყვეს ყველა სხვადასხვა სახელმწიფო რგოლიც შესაბამისად. აქედან გამომდინარე, თქვენ ალბათ წარწერას ან რაღაცა შეიძლება ჩვენს ვეჭდავდეთ რამოდენიმე საინფორმაციო წიგნს, უბრალოდ ტურისტებისთვის ინფორმაციის მისაწოდად რუსულენოვანი ტურისტებისთვის. ამას მხოლოდ არ გულისხმობ მე კონკრეტულად რუსებისთვის, რუსულენოვანი ტურისტებისთვის. აქედან გამომდინარე, ეს უბრალოდ სერვისის ნაწილია, რა თქმა უნდა. თუმცა აუცილებლად გამოვყოფ იმ ნაწილს, რომ ჩვენი მთავარი ხედვა, მთავარი მიმართულება არის მეტი ევროპელი ტურისტი საქართველოში. ეს ჩვენი ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მთავარი მესიჯია, რასაც ძალიან, ასე რომ ვთქვათ, ყველა მთელი შემართებით მუშაობთ ამ საკითხზე და მეტი ტურისტი მთაში. ეს ძალიან დიდი წარმატებები გვაქვს ახლა სხვათა შორის ბოლო პერიოდში და ეხლა გოდერძის გახსნაც იგეგმება და ველოდებით ძალიან ბევრ ტურისტს და სწორედ ეს არის აი სინთეზი ეს უნდა შევთავაზოთ ჩვენ ხალხს რომ ზღვაც გვაქვს, მთაც გვაქვს, ჩვენი სამზარეულო ღვინო და ასე შემდეგ. კი ბატონო. გავაგრძელებ. კი ბატონო. ყველაზე ლამაზი რა გინახავთ ცხოვრებაში? სხვათა შორის მიხარია რომ ბევრი რამ მინახავს ლამაზი და მე მქონდა ამის საშუალება, მაგრამ მე გამოვარჩევდი სილამაზეში გულწრფელად ადამიანურ ურთიერთობებს, იმიტომ რომ ამაზე ლამაზი ჩემთვის არაფერი არ არსებობს დედამიწაზე, როდესაც ხედავ ადამიანი, როცა ადამიანს ეხმარება უბრალოდ უანგაროდ. ან დედაშვილთან არის, ან და-ძმასთან, მეგობართან, ამაზე ლამაზი ჩემთვის აი გვერდით გომა უბრალოდ სიყვარული, თითქოს ყოველგვარი
ყველაფრის გარეშე, როდესაც მართლაც გზნობები წინ იწევს და პატივისცემა წინ იწევს, შეიძლება სულ არ იყოს შენთვის ის ადამიანი საერთოდ ვინმე, უბრალოდ არც ეროვნებას არ ვამახვილებ ყურადღებას, რა თქმა უნდა, არც თუნდაც რელიგიას, არაფერს, უბრალოდ ადამიანთა შორის ურთიერთობა. ყველაზე მახინჯი? იგივე. იგივე, არასკი, ნამდვილად ეს არასწორი ურთიერთობები დაუფიქრებელი. ხანდახან სხვათა შორის ჩვენ საზოგადოებაში სამწუხაროდ მე სოციოლოგია მაქვს ნასწავლი და ძალიან მაინტერესებს ყოველთვის საზოგადოებას დაკვირვება და ჩვენთვის სწორედ დიდი პრობლემა ჩემი აზრით ეს არის, რომ მაინც ემოციური ხალხი ვართ ქართველები, თუმცა გვახასიათებს, რომ რაღაცას დაუფიქრებლად ვეტყვით და ჩვენ თითქოს არ ვფიქრობთ, რომ მეორე მხარეს შეიძლება უბრალოდ ისევ ადგინოთ გულის იმ მომენტში არ გამოჩნდეს, მაგრამ შეიძლება რაღაცა ფორმა ადამიანი დეპრესიაში ჩააგდოს, თქვათ. და მას უბრალოდ ცხოვრება შეუცვალოს. ეს თითოეული ადამიანის პასუხისმგებლობა ჩემი აზრით. თუმცა ერთს ვიტყოდი, რომ ჩვენ ფრანგები ამბობენ ეს რაღაცას la qualité de la société, რომ ანუ თვისება საზოგადოების ერთ-ერთი რაც ჩვენ გვახასიათებს, კარგი არის გვაქვს საოცარი კრიტიკა ერთმანეთის თუ საკუთარი თავის, გასაგებია ახლა ახანდახან არ არის ეს ამაზე ესთეტიური არ არის სასიამოვნო მოსასმენი, თუმცა ეს ჩვენ გამოგვდის, იმიტომ რომ არის ქვეყნები, სადაც უბრალოდ მოწონთ ის როგორც არიან, ბევრი ცვლილებები არ უნდათ, არ იღწვიან და ჩვენი საზოგადოება კიდე პირიქით არის, ანუ ჩვენ ბევრს ვთხოვთ თავრობებს, ერთმანეთს, ყველას, აი თითქოს მეტი და მეტი გვინდა და ეს კარგია, ეს ცოტა რთულია გასავლელად პერიოდით, მაგრამ ჩვენ არ ვეგუებით დღევანდელობას, სიტუაციას არ ვეგუებით და ბევრს ვითხოვს და მე მიმაჩნია, რომ ეს კიდევ ერთხელ რთული მოსასმენია, მაგრამ ჩვენ საზოგადოებას გააჩნია ეს ხარისხის თვისება, რომ ისეთი კრიტიკა მივცეთ საკუთარ თავს, ხშირად გახსოვთ ალბათ ხო ისე შეგვიძლია ვთქვათ, ეს ჩვენ გვახასიათებს და ეს აი ჩვენ რო ესე გავაკეთებდით და რაღაც შეიძლება არ იყოს სწორი, მაგრამ ჩვენ ამას acknowledging ესე ვთქვათ ვუკეთებთ, ხო ამას აი ვაღიარებთ ჩვენ თავში და ვიცით რომ ეს არასწორია, მაგრამ ჩვენ ამას ვაღიარებთ და ერთმანეთსაც კაცრად ვაკრიტიკებთ. კი ბატონო, ბავშვობაში რას გეძახდნენ? ბავშვობაში სხვათა შორის ესეთი სახელი რაღაც ნიკნეიმი რაღაც არ მქონია არასოდეს და არ მომწონდა, არასოდეს არ მინდოდა რომ მქონოდა და არც მქონია, მაგრამ ერთს გავიხსენებ ის მოდელობასთან კავშირში, ჩემი დეიდა რუსო მეძახდა ხოლმე კლაუდია შიფერს, არ ვიცი რამდენად გავდია. კლაუდია შიფერს. არ მგონია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვობიდან მეძახდა ამას, რომ თითქოს რაღაცა უნდოდა, რომ და სხვა შორის ჩემი დეიდის ესე რომ ვთქვათ, წვლილია გარკვეული, რომ მე ესე რომ ვთქვათ, აი ასეთი უფრო განათლება თუ რა ვთქვათ, ჩამახედა კიდევ აი რა შეიძლება სამოდელო და სამოდელო სამყარო მე სულ ვამბობ, რომ მე ძალიან ბევრი რამე მომცა და ყველა ახალ გაზრდა დამწყებ მოდელს, ვისაც ამის მონაცემი აქვს, ბუნებრივია, მე ვურჩევ, თუ კი არიან ისინი გადაწყვეტის ზღვარზე, არ დაზოგონ თავი, ძალიან ბევრი იშრომონ. სხვათა შორის ჩვენ საზოგადოებაში არა მხოლოდ ყველგან, თუნდაც ევროპაში არის ეს რაღაცა სტერეოტიპული, ჯერ კიდევ ცოტა არის სტერეოტიპული დამოკიდებულება, რომ რაღაცა სერიოზული პროფესია გინდა და თქვათ მოდელობა რა არის ასე შემდეგ, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ცხოვრების გარკვეული პერიოდი, რაც უნდა გინდოდეს მოდელი ძალიან დიდი ხანი ვერ იქნები, სულ რამოდენიმე წელი. თუმცა ამ რამოდენიმე წელში რა ხდება? მუშაობ სხვადასხვა ენოვან ადამიანებთან, ხვდები სხვადასხვა ნების სხვადასხვა ადამიანებს, ეთნობის სხვადასხვა კულტურას. აწერ ბევრ კონტრაქტებზე ხელს, ლაპარაკობ უცხო ენებზე, თან ხვდები უცებ ძალიან გლამურულ სიტუაციაში საზოგადოებაში და ეს არის იმდენად დიდი ტრამპლინი რაღაც მომენტში, როდესაც ხარ ასაკით უკვე პატარა და უცებ იქ ხვდები, სხვათა შორის ძალიან ბევრს გაძლევს როგორც განათლებას. კი ბატონო. მარიხუანა თუ გაქვთ მოწეული? სხვათა შორის არა. იმიტომ შეიძლება ცოტა ბანალური გამომივიდეს და გაგეცინოთ, მაგრამ არც სიგარეტი არ მაქვს მონაწილე. იმიტომ რომ იმდენად არ მომწონს სუნი.
იმდენად არ მოწონს სხვაც რო ეწევა, აი სუნზე მაქვს ძალიან ესეთი დამოკიდებულება და სხვა შორის ბავშვობიდან ვიყავი ძალიან ესეთი სპორტული, ცეკვავდი ასე შემდეგ და ყოველთვის მქონდა ეს ჯანსაღი ცხოვრების სტილის მომწონდა, ასე რომ ვთქვა და ეს რაღაც გააზრებული მქონდა თავიდან, რომ სიგარეტი ყოველ შემთხვევაში არ არის ჯანმრთელობისთვის კარგი. ისი შეიძლება რომ ნარკოტიკის მომხმარებელი ციხეში ჩასვას სახელმწიფომ. Well, იცით როგორ არის, ანუ მე ასე ვიტყოდი ამ შემთხვევაში, რომ საერთოდ ციხე მე არ მომწონს. ციხეში ალბათ ეს უნდა იყოს რაღაცა უკიდურესი დასჯის მექანიზმი, თუ რაღაც სისხლის სამართლის დანაშაულია, იმე ვინმე მოკლა და შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ იმსახურებს, თქვათ, ხო, რაღაც, აი რაღაც უკიდურესი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ციხეში წასული ადამიანი ამითი საკითხი პრაქტიკულად არ სწორდება. შეიძლება უფრო გაუარესდეს და მით უმეტეს, როდესაც დიდი რაოდენობა გაქვს ადამიანების ციხეში იმყოფი, ეს უბრალოდ აი ყოველთვის უნდა გავიხედოთ შორს და შევხედოთ სიტუაციას დიდ პერსპექტივაში. აქედან გამომდინარე, რას აძლევს ეს ჩვენ საზოგადოებას? ამიტომაც ჩვენნაირ საზოგადოებაში, რომელიც განვითარებადია და უფრო მეტი ინფორმაცია გვჭირდება, მეტი განათლების და სწორედ ინფორმაციის მიწოდება ჭირდება საზოგადოებას, რომ რა არის, სადამდე მივყავართ, თან მაინც ჩვენს ქვეყანაში რთულია, როდესაც განვითარების გზაზე ვართ, ბევრი ბარიერები გვაქვს და ისეთი ადამიანისთვის, რომელიც თქვათ, ჯერ არ დგას ცხოვრებაში მყარად ფეხზე, უჭირს რაღაცებს გადაწყვეტილებას, ძალიან რთულია აირჩიოს ცხოვრებაში რას აკეთებ, რა გინდა და აი იცი რა, ჩემი აზრით ყველაზე რთული კიდე ჩემი პირადი გამოცდილებიდან და ვამბობ, რომ არის იპოვოთ საკუთარ თავში ძალა, როდესაც შენ რაღაცა რაღაცაში დაეცემი ფეილი გაქვს რაღაცა, რაც თქვა, აი სამონდულო სამყაროებს სწორედ ეგ მასწავლა მე, რომ კასტინგზე რომ შედიხარ 10-დან შეიძლება 10-მა არ აგირჩიოს პირობითად, ხო? შეიძლება ერთ დღეს 3-მა აგირჩიოს მაგალითად და აი ეს ბრძოლის უნარიანობა, რომ ეხლა არა და შემდეგ, აი move on, რასაც ქვია, ხო? აი შემდეგზე არასოდეს არ უნდა გაჩერდე და აი ეს რთულია, რომ რაღაც არ დაიღალო, არ დაგეზაროს, არ თქვა, რომ რაღაც ტყუილად მივდივარ რაღაცისკენ, ხო? აქედან გამომდინარე, სწორედ ამას ვიტყოდი, რომ უბრალოდ ჩემი აზრით რაღაც უკიდურესი თუ არ უნდა იყოს ახლა ციხე. არ უნდა იყოს დასჯადი, უბრალოდ კიდევ ერთხელ ახლა ჩვენ თუ ჰოლანდიას და თქვა სხვა რამდენიმე ქვეყანას შევადარებთ, იქ საზოგადოებრივი ის განათლება უფრო შედარებით მაღალია და აქედან გამომდინარე, მათ მეტი ინფორმაცია აქვთ, ეს რისი მომტანი, ამიტომ საზოგადოებას მნიშვნელოვანი ის მიბაძოთ. თქვენთვის რაში გამოიხატება სექსუალურობა ადამიანის? Well, სხვათა შორის ბევრ რამეში. კონკრეტულად შეიძლება ახლა ესეც გამომივიდეს, მაგრამ ინტელექტში სხვათა შორის, იმიტომ რომ ეს გაძლევს შენი ინდივიდუალიზმის წარმოჩენის საშუალებას. ადამიანს თუ არ გააჩნია თავისი ინდივიდუალიზმი, განსხვავებული მე, შედარებით ნაკლებად საინტერესო ხდება. ვინ არის ყველაზე სექსუალური ქალი? ქალი? თქვენთვის. ბევრი, რა გითხრათ, აბა სექსუალური ხა სილამაზეც იგივე განათლება, იგივე საინტერესო ადამიანი უნდა იყოს, ვინც აი ვინ გაგახსენდათ? ეს კონკრეტულად არ ვიცი, ბევრი. კი ბატონო. სიკვდილის მერე რა ხდება, როგორ გონიათ? ეგ ისეთი კითხვა, რომ გარდაცვალება, ჩვეულებრივად რომ გითხრათ. რა ხდება საერთოდ? აი, ნეტა ხდებოდეს, იმიტომ რომ სხვათა შორის აქ გაუსმევდი ხას ერთ რამეს, რომ ჩვენ ცხოვრების მანძილზე ხვდებით ბევრი ადამიანებს ყავს ოჯახი და სიყვარული იბადება, ურთიერთობები იბადება და მე თუნდაც აი ჩემ ოჯახში ხავ თქვათ ხანში შესული ადამიანები ვინც არიან, ხო, აი ერთმა მეორე დაკარგა რაღაცა ეს თითქოს ერთადერთი შენ გინდა იმ მომენტში იმას გრძნობ, რომ მართლა ნეტა გრძელდებოდეს, მათი კიდევ ერთად ყოფნა იქეთ სადღაც სამარადისოდ. კი ბატონო. ეს რომ არ დაიკარგოს ადამიანი, აი რაც დედამიწაზე მათ გამოიმუშავეს, რაც შექმნეს მათთვის, რაც განავითარეს ურთიერთობებში, ეს რომ არ დაიკარგოს და სადღაც კიდე გრძელდებოდეს. ის ღმერთი თუ გწამთ? ღმერთი მწამს. სად არის თქვენი ღმერთი? ჩემთვის ღმერთი არის ისევ ადამიანურ ურთიერთობებში. მე როდესაც ხედავ სიკეთეს
უბრალოდ ადამიანი ერთი მეორეს ეხმარება და ის მართლა არ მოიხედავს უკან და მადლობასაც კი არ დაელოდება, ისე უბრალოდ წავა. აი აქ ხედავ ღმერთს. ის ვინ არის ყველაზე მაგარი ქრისტიანი, ვისაც იცნობთ? ვისაც აქვს სიყვარულის უნარი. ბევრს იცნობთ ეგეც. აი ძალიან დიდი სიყვარულის უნარი რომ მქონდეს ადამიანებს, რამოდენიმეს ვიცნობ კი და სხვა შეიძლება პირადად არც ვიცნობდე, მაგრამ ბოლოს ვის უთხარით, რომ ძალიან გიყვართ? მე და იონე ძალიან ხშირად ვიყავ. და ბოსუს ბოლოს ეხა ნიკოლოზობა იყო, რამოდენიმე დღის წინ და ჩემს პატარა ძიშვილს უთხარი, რომელსაც ნიკოლოზი ქვია. რომელი დედოფლის და მოდელის საუბარს მოისმენდით კაცებზე? ოკეი. ალბომი ცოტა ისტორიისკენ წავალ და ალბათ ეგვიპტე და კლეოპატრა. უფრო საინტერესო იქნებოდა ნამდვილად. მოდელები ხშირად საუბრობენ. ხო და აი კლეოპატრას რომელ მოდელს დაალაპარაკებდით კაცებზე? ნამი კემბლს. ან კეით მოს მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა მისი მოსმენა. რომელი მუსიკოსი გიყვართ განსაკუთრებით? ძალიან ბევრი. მე ძირითადად უფრო ვუსმენ კლასიკას და ელექტრონულ მუსიკას. ძალიან მიყვარს ელექტრონული მუსიკა. თუმცა ცით როგორ არის პოპის შემთხვევაში ესე აქტიურად არ ვუსმენ, მაგრამ ერთი შემიყვარდა ახლა ამ ბოლო დროს ძალიან. Ed Sheeran. ბავშვობის მერე ესე ამ დონემდე არ მომწონები არავინ. ეს კლუბებში დადიხარ? მომწონს რომ სხვათა შორის აქტიურად დავდიოდი უფრო ევროპაში, იმიტომ რომ სწორედ აი ცოცხალი მუსიკა რაღაც შესრულება იქ იყო, იქ შექმნილი ყველაფერი და კიდევ ერთხელ კომერციულ მუსიკას არ უსმენ, აქედან გამომდინარე უფრო ცოცხალი ისეთის მაინტერესებს. შესაბამისად ევროპაში უფრო იყო ამ სარჩევანი, თუმცა საქართველოში მე მგონი ნელ-ნელა ეს მოდის და კარგია. ფილმი რომელი გიყვართ განსაკუთრებით? ბევრი, თუმცა ერთს გავიხსენებ, ხა ახალი იყო Elite, Mario Cotillard თამაშობს. თან ძალიან ლამაზი იყო, ყველაფერი ლამაზი იყო, აი ქალის და კაცის ურთიერთობაც, ყველაფერი ძალიან ლამაზია მაგ ფილმში, თუმცა ძალიან დიდი შთაბეჭდება მოახდინა ჩემზე, გაგახსენდებათ ალბათ ბენინის ფილმი La vie est belle, რომელიც მოგვითხრობს ჰოლოკოსტის პერიოდზე და ისევ მან და ეს მამაშვილის ურთიერთობა ისევ სიყვარული ერთმანეთის თავის მიძღვნა. კი ბატონო. ჯერ კაცი იყო თუ ქალი? ალბათ ადამი. ისე რა განსხვავებაა მთავარი კაცს და ქალს შორის? კარგი კითხვა. უფლებებით არაფერი. დანარჩენი ბევრი რამე შეიძლება იყოს. 2018 წლის ადამიანად ვის დაასახელებდით? სხვათა შორის დღეს საქართველოში ძალიან ბევრი საერთაშორისო ძალიან წარმატებულად მოასპარეზე ადამიანები ყავს, რაც ძალიან მახარებს, ისინი ყველა ჩვენი ქვეყნის ელჩები არიან, ასე ვთქვათ. საერთაშორისო ტურიზმის დეპარტამენტში ჩვენ ახლა მუშაობთ მაგ საკითხზე საქართველოს კიდე უკეთესი პოპულარიზაციისთვის სოფლიოში. დემნა გვასალია. დემნა გვასალია, სხვა ეხა გავიხსენებ, რომ პარიზში ამბობდნენ იმუშავიათ დემნას. არა, სხვათა შორის მე როცა პარიზში მუშაობდი, მაშინ დემნა იყო ლუვუტონთან და მარჯილსა თუ კარგად მახსოვს. მაშინ ესე ცალკე ამ დონემდე თქვა პოპულარული არ იყო როგორც ეხლა. და გავიხსენებ ერთ რამეს, რომ პარიზში ამბობენ ეს რაღაცას, რომ ჩვენ 10 წლის წინ ცოტა მეტი ყავდა ჯონ გალიანო და დღეს ყავს დემნა გვასალიაო. სხვათა შორის ხშირად არის ხოლმე, რომ თითქოს ცოტა ვერ იგებენ ადამიანები, რატომ აი მაინც დემნა და რა არის აქ განსაკუთრებული და აი 90-იანების გახსოვთ ხოლმე ამოაქვს პოდიუმზე ყველაფერი. აქ განსაკუთრებული იმის შემთხვევაში არის ის, რომ ის ქმნის რაღაც ახალ ხედვას. გავიგეთ, თქვა დღეს, რომ თქვა რაღაცა კოსტუმი ეს ასე უნდა შეიგეროს და ასეთი თარგია და ასე შემდეგ, მაგრამ
დემნას გენიალურობა კონკრეტულად მე კიდე გამოვარჩევდი იმაში, რომ ის ამბობს რაღაც კონკრეტული სხვანაირად ჩაცმა, სხვანაირად მორგებას. აი სწორედ ეს სიახლის პრობლემაა ყოველ სფეროში, ხო? აი ეს მას შეუძლია. კი ბატონო, რომელი ახალი წელი გახსოვთ სულ? ახალი წელი, ძალიან მაგარი ახალი წელი პარიზში, ბევრი კარგი მახსოვს ძალიან და ალბათ ისე განსაკუთრებულად მახსოვს ჩემი და იონეს პირველი ახალი წელი. ისე როდის მიხვდი, რომ თოვლის ბაბუა არ არსებობს? არასოდეს არ მჯეროდა. არა? არა. არასოდეს. არასოდეს სხვა შორის ოჯახში ჩვენ არ გვატყუებდნენ მაგას. რომ საჩუქარს თოვლის ბაბუა და პირდაპირ იყო ხოლმე რომ დედას ამას ეწყოდიან ასე შემდეგ და ამიტომაც მე მახსოვს ერთ ჩვენს ერთ ოჯახის წევრს ვუთხარი რომ კი თოვლის ბაბუა კი არა მამა შენს მოაქვს მეთქი ეს მიხსნი რაღაც ტირილი დაიწყო და ისე შევედი მის მდგომარეობაში მაშინ მე არასოდეს არ მჯეროდა მიუხედავად იმისა რომ ძალიან მიყვარს რა თქმა უნდა ეს ირგვლივ ყველაფერი რას უსურვებდით ქართველებს 2019 წელს? სიყვარულს. ერთმანეთის სიყვარულს და პატივისცემას, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიგოთ ერთი საკითხი, რომ დღეს რაც არ უნდა ისეთი კონკრეტული სიტუაციები, მოვლენები არ მოგწონდეს, ეს არის განვითარების პროცესი. ეს არის სწორედ იმ დემოკრატიის გზაზე სვლა. რა თქმა უნდა, დასავლურ ღირებულებებზე ის რაც ჩვენ სხვათა შორის ისტორიის თუ გადავხედავთ, რა თქმა უნდა ქონდა, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიხსენებთ, ასე რომ ვთქვათ და ადაპტირებას განვიცდით. აქედან გამომდინარე, საერთოდ ამბობენ ესეთ რაღაცას მე ევროპაში ვისწავლე, რომ არაფერი არ don't take anything for granted, ანუ არაფერი არ უნდა მიიღო რაღაცა როგორც შენი საჩუქარი და არც არაფერი არ უნდა მიიღო ისეთი სიტუაცია ზედმეტად სერიოზულად. აი ბალანსის დაჭერა ყოველთვის ეს ყველაფერი ჩაივლის და მე მჯერა რომ გავწმინდება საქართველო. ძალიან დიდი მადლობა და გისურვებთ დიდ წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან ყოფნა.